ყველა ქვეყანას საკუთარი ეროვნული მეხსიერება აქვს, თავისი ისტორია. თავმოყარე სახელმწიფოები ამ მეხსიერებას სარკედ იყენებენ და კარგად აქვთ გააზრებული წარსულში დაშვებული შეცდომები ან წარმატებები. ამიტომაც იციან ასეთმა ხალხებმა, რას ნიშნავს სახელმწიფოებრიობა. ბრუნავენ მის სიმტკიცეზე აწმყოში და სამომავლოდ. არადა ილია წერდა: ვაი იმერს, ვისაც ღმერთი გასყრომია და თავისი ისტორია დაუვიწყებია. ღმერთი გასყრომია. მაინც და მაინც ღვთის რისხვას რატომ ადარებდნენ და საკუთარი ისტორიის დაუვიწყებას საქართველოს საუკეთესოდ მცოდნეს ადამიანი? პასუხი ხომ მარტივია. თავისი წარსული თუ არ იცის ხალხმა, ათასჯერ დაუშვებს იმ საბედისწერო შეცდომას, რაც მის წინაპარს დაუშვია. ან ვერ გამოიყენებს საუკეთესო გამოცდილებას ისტორიიდან. ეპოქა, რომელსაც დღეს ერთად გავიხსენებთ, სანიმუშო მაგალითია იმისა, თუ როგორ არ უნდა ექცეოდნენ სამშობლოს ადამიანები, ვისაც განგება მისი მესვეურობა არ გუნდწილად. სახიფათო გეოპოლიტიკურ გზაჯვარედინზე მდებარე ჩვენი ქვეყნის პოლიტიკოსთა წუთიერ გაუმაზღრობას ხომ ასწლეულობით უბედურებად იმკიდა და დღესაც იმკის საქართველო? ასეა სამწუხაროდ, რადგან ყველაფერი ახალი, კარგად დავიწყებული ძველი. საერთოდ, არასახელმწიფოებრივი მიზნებით ქვეყნის მართვა ამავე ქვეყნის მომავლის არარსებობას ნიშნავს. და მნიშვნელობა არ აქვს, რომელ საუკუნეში ხდება ეს. მაშასე იდგა 1461 წელი. სოფლიო რუკიდან გამქრალი იყო ბიზანტიის იმპერია და ტრაპიზონის სამეფო, ხოლო მათთან ერთად ხიდი, რომელიც საქართველოს ევროპულ სამყაროსთან აკავშირებდა. წარუმატებლად იყო დასრულებული აღმოსავლეთ-დასავლეთის სამხედრო ჯვაროსნული გაერთიანებაც, რომელიც აგრესიული ოსმალეთის ასალაგმად და კონსტანტინოპოლის გასანთავისუფლებლად იყო მომართული. იმ დროიდან მსოფლიოში მომხდარი პოლიტიკური კატაკლიზმების შედეგად ჩვენი ქვეყანა აგრესიული მაჰმადიანური იმპერიების რკალში იყო მოქცეული და ეს რკალი თანდათან იწყებდა შევიწროებას. მაშინ ჩვენში პოლიტიკოსებს არნახული პასუხისმგებლობა მოეთხოვებოდათ, მაგრამ 2000 წელი იყო გასული თითქმის ალექსანდრე დიდის გარდაცვალებიდან, ვისთან ერთადაც თითქოს გარდაცვლილიყო ქართული სახელმწიფოებრივი აზროვნებაც. ერთი სიტყვით, კარზე იდგა დრო მედროვეთა. კონსტანტინოპოლის გასათავისუფლებლად აღმოსავლეთისა და დასავლეთის საქრისტიანოთა სამხედრო გაერთიანების გეგმის ჩაშლასთან ერთად ქართველ მეფემ მთავართა ერთობაც დაინგრა. სოფლიო პოლიტიკაში კარგად ჩახედულმა პიროვნებამ, რომელიც ევროპელებს წინასწარმეტყველური წერილით მოუწოდებდა ყველაფერი ეღონათ ჯვაროსნული გაერთიანებისთვის და ხელიდან არ გაეშვათ ხელსაყრელი მომენტი, ამ გაერთიანების წარუმატებლად დასრულების შემდეგ საკუთარ ქვეყანაში ძმათა სისხლის გუბეები დააყენა. სამცხის ათაბაგმა ყარყარე ჯაყელმა მთელი მესხეთი აამხედრა. ირანის მბრძანებელი უზუნ ჰასანიც მიიმხრო და 1462 წელს მეფე გიორგი მერვეს დაესხა თავს. მეფე დამარცხდა. შედეგად უზუნ ჰასანმა ალექსანდრე დიდის მიერ სხვა სისხლის ფასად დაბრუნებული საქართველოს ჭიშკარი ლორე დაიკავა და ლორეს ციხეში თავისი თეთრბატკნიანი თურქმანები ჩააყენა. ყარყარე გამარჯვებას ზეიმობდა. ლორეს ველზე კი
ისევ მომთაბარეები შლიდნენ კარვებს. მაშინ ჯერ კიდევ არიცოდა სამცხის მთავარმა, რომ ასეთი მოქმედებით მასე არანაკლებ ენერგიულ და ნიჭიერ მედროვეს გაუხსნა ხელები. ბაგრატი ქუთაისისა და მისი მიმდებარე ოლქის სამოქალაქოს გამრიგე ერისთავი იყო. ეს პიროვნება გიორგი მეფისგან ერთხელ უკვე იყო დასჯილი და ქუთაისის გამგებლობა ჰქონდა ჩამორთმეული. ბაგრატი მართალია ბაგრატიონი იყო გვარად, მაგრამ ის არ ენათესავებოდა სამეფო ოჯახს. ერთი უცხოელი ავტორის დახასიათებით, ბაგრატი ყოფილა ტანადი და ლამაზი, ზრდილობითა და ქცევით ახირებული, სიდინჯე ჰკლებია და საუბარი შეუფერებელი იცოდა თურმე, იყო მკაცრი და დაუნდობელიო. აი ასეთი პიროვნება დაუპირისპირდა გიორგი მერვეს და პრეტენზია არც მეტი, არც ნაკლები პირდაპირ საქართველოს მეფობაზე განაცხადა. 1463 წელს სკანდის ციხის ჩრდილო-აღმოსავლეთით ჩიხორთან დიდი ბრძოლა მოხდა გიორგი მეფესა და ბაგრატს შორის. ქართველები დაუნდობლად ჯლეტდნენ ერთმანეთს. ომი ისეთი სასტიკი ყოფილა, რომ მისი ერთ-ერთი მონაწილე იგონებდა ისრის, ხმლისა და შუფისგან 24 ჭრილობა მქონდა, როცა ბრძოლის ველიდან თავის დაღწევა მოახერხა. ჩიხორის ომში გიორგი მეფე დამარცხდა. ასეთი სახელმწიფოებრივი ვაქანალია მხოლოდ ცალკეული მედროვეების ბრალი არ იყო. მეცამეტე, მეთოთხმეტე და მეთხუთმეტე საუკუნის პირველ ნახევარში გამუდმებულ ბრძოლებში გახვეული ქვეყნის საზოგადოებაში დიდი ცვლილებები მოხდა. წარმოებელი მოსახლეობა შემცირდა. ქვეყანაში პოლიტიკური ამინდის შემქმნელი აზნაურობა დაიქსაქსა. მათში განათლებასთან ერთად დაეცა სახელმწიფოებრივი აზროვნებაც. თუმცა მომავალ სერიაში ამაზე საფუძვლიანად გვექნება საუბარი. ერთი რამ კი უნდა აღინიშნოს. მაშინ საქართველოს სამეფო ტახტზე ძლიერი პიროვნება რომ მჯდარიყო, შეიძლება სხვაგვარად დალაგებულიყო ყველაფერი. არადა გიორგი მერვე თავისი სახელოვანი წინაპრების აჩრდილსაც არ წარმოადგენდა. ჩიხორის ბრძოლაში ბაგრატმა კი გაიმარჯვა, მაგრამ ვერც ქუთაისის აღება შეძლო და ვერც ქართლში მოიკიდა ფეხი. ამგვარად დაპირისპირების საბოლოო შედეგი გაურკვეველი იყო, მაგრამ ამ გაურკვევლობას თვითონ გიორგი მეფის დაბნეულობამ და უგუნურმა მოქმედებამ შეუწყო ხელი ბაგრატის სასარგებლოდ. 1465 წელს მეფემ სამცხის ათაბაგის ყარყარეს დასასჯელად ლაშქარი გაამზადა. თვითონ წინ გაასრო ჯარს ცირი ამალით და თავფარავანის ტბასთან დაბანაკდა. ყარყარე რისი ყარყარე იყო ამით არესარგებლა. ამით მოულოდნელად დაეცა თავს მეფის ბანაკს და გიორგი მეფე დაატყვევა. გაუგონარი რამ ხდებოდა. იმ დროის მკაცრი იერარქიის საზოგადოებაში მონარქის ხელყოფა ქვეშევრდომისგან მისი დაპატიმრება უმძიმეს დანაშაულად და ცოდვად ითვლებოდა. ასეთი საქციელი იმდენად წარმოუდგენელი იყო, რომ არც ერთი კანონი ასეთ დანაშაულზე სასჯელს არ ითვალისწინებდა. ამას ვერავინ გაბედავდა. პარპარემ გაბედა. ყველა ვარაგძნობილო და არც არაფერი მოაგო. მეფეა მაინც. ხო ხო ჩაიწყეთო. ადრია ჯერ ზეიმი. მეფის დატყვარება? ო მეფის. მეგრო მამამისივით ფრთხილი ყოფილიყო. ესე ბატკანი ვიდარ ჩამივარდებოდა ხელში. ფარავანზე იდგა თავისი ამალით. კაროში ნებიურობდა.
ძალიან მალე ამ მოუწყვიტე. ისე ცოცხალი ძალით არ დამანებებდნენ მეფეს. ცოდვა კი არის ქრისტიანის სისხლი. რა მოხვება ახლა მას? რა მოხვება? ვინ არის ამ დროში მეფის კომაგი? ბაგრატი ქორივით უმიზნეს თბილისის დაღს. სხვებიც აირევიან. იმერეთი, ქართლი, კახეთი, რაც უფრო გულით დაძიძგნიან ერთმანეთს, მით უფრო ვეღარ მოიცლიან სამცხესთვის. ხო, ამღვრეულ წყალში თევზი ადვილად იჭირებაო, მაგრამ რა ვიცი? რა ვიციო? მეფე ჩემს ხელში. ჩემს ხელში ადამიანი შემომბედავს. ერთხელ და სამუდამოდ დაუკარგავ ბაგრატიონებს. ჩემკენ გამოხატვის სურვილს. ცოცხლე ყვარყვარი მართალი იყო, მაგრამ... რა მაგრამ? ეკლესია! სამცხის ეკლესია თუ არ ჩამოაცლებ, მცხეთას ვერასოდეთ, სიქნება თავისუფალი საქართველოს. არც მაგას მოერიდები! კათალიკოსმაც რომ შემაჩვენოს, მაინც! ძალიან აიმღრა წყალი. ყვარყვარეს გაუგონარმა საქციელმა შესაბამისი შედეგი გამოიღო. უკვე 1466 წელს ბაგრატმა ლიხის ქედი გადმოლახა, თბილისში მოვიდა და თავი მეფეთა მეფედ გამოაცხადა. ხმაც არავის ამოუღია, თითქოს პირში ჰქონდა წყალი ჩაგუბებული მთელ ქვეყანას. დავით ბატონიშვილი მომხდარი ამბებისგან ისე იყო დაბნეულ გაოგნებული, წინააღმდეგობა არც უცდია. პირიქით, მშვიდად ისმენდა ბაგრატის მომხრე დიდაზნაურების რჩევად არიგებებს, ბედ შეგუებოდა ბოლოს, მანაც მორჩილად მოიდრიგა ქედი თვითმარქვია მეფეთა მეფის წინაშე. ერთადერთი კონსტანტინე ბატონიშვილი ახსნობდა ბაგრატს, რომელიც თავფარავანის ბრძოლის შემდეგ ქუთაისის ციხეში იყო გამოკეტილი და ბევრი არაფერი შეეძლო. აი ასე აღმოჩნდა დიდი ალექსანდრე პირველის ოჯახი ყველობა დევნილობაში. ამ ამბებმა ყვარყვარეთ შეაფიქრიან. მისი დათესილი ბაგრატმა მოიმკო. ერედა ჯაღელს ისევ ის ერჩივნა სამეფო ტახტზე, ისევ სუსტი ნებისყოფის გიორგი მერვე მჯდარი, ვიდრე ყველაფერზე წამსვლელი და დაუნდობელი ბაგრატი. ამიტომაც მეფე იმ იმედით გაანთავისუფლა, ეგერ ბაგრატმა და გიორგიმ ერთმანეთი დაჭამა. განთავისუფლებული გიორგი მერვე რაღაცას კი შეეცადა ტახტის დასაბრუნებლად, მაგრამ იმდენად დაბნეული იყო, რომ აღარ იცოდა ვის მინდობოდა. აზნაურობის დიდი ნაწილი განზე იდგა. მისი მომხრეები კი შავ დღეში ყავდა ბაგრატს. თანაც არც გიორგის აღმოაჩნდა უნარი მათი ერთი დროშის ქვეშ შეკრებისა. საბოლოოდ მეფე ბედს შეურიგდა, კახეთში გადავიდა და იქ გამოაცხადა თავი მეფეთ. ასე დაედო კახეთის ბაგრატიონთა სამეფო დინასტია სათავე. საქართველოს ისედაც დაბზარულ რუკაზე კი ახალი დამოუკიდებელი სახელმწიფო მოიხაზა, მაგრამ ქვეყნისთვის უფრო დიდი უბედურება სხვა ბზარები იყო. ბაგრატმა ყვარყვარეს ბნელ საქმეებში იმითა საჯობა, რომ რაც მან და მისმა წინაპარმა სამცხის ათაბაგებმა არაერთხელ სადეს უშედეგოთ, ბაგრატმა ერთხელ და სამუდამოდ მოახერხა შედეგიანად. მას ჯერ კიდევ არ ჰქონდა მიტაცებული საქართველოს სამეფო გვირგვინი, როცა იმერეთში ფულისა და შესაწევარის შესაგროვებლად ანტიოქია იერუსალიმის პატრიარქი მიქაელი ჩამობრძანდა. ხელმა ხელი დაბანა, ბაგრატმა არაფერი დაიშურა საპატიო სტუმრის საამებლად და მცნება სასჯულო დააწერინა. ამ დოკუმენტის მიხედვით ქართული ეკლესიის თვითმწყემსობა, ანუ დამოუკიდებლობა, უკანონო მოვლენად ცხადდებოდა. მიქაელი იქვე აღნიშნავდა, რომ უწინ ქართლისა და აფხაზეთის კათალიკოსები ანტიოქიის პატრიარქს ემორჩილებოდნენ და ხელდასხმასაც მისგან იღებდნენ.
ეს თითქოს არაფერი. მიქაელ პატრიარქის მტკიცებით თურმე რადგან აღმოსავლეთ საქართველოს ქრისტიანობაზე წმინდა ნინოს მოქცეული იყო, ხოლო დასავლეთი ანდრია პირველწოდებულის, მათი ერთ სამწყსოში ყოფნა არაფრით არ შეიძლებოდა. ბაგრატის მეცადინეობით იერუსალიმელმა პატრიარქმა დასავლეთ საქართველოს კათალიკოსად ცაიშელ ბედიელი ეპისკოპოსი იოვაკიმე აკურთხა და დაუდგინა, რომ აღარასოდეს დამორჩილებოდა მცხეთის საკათალიკოსო ტახტს. ქართული მონარქიის ერთიანობის საფუძველს განუყოფელ ეკლესიას წერტილი დაუსვა პიროვნებამ, რომელიც საქართველოს ტახტზე იჯდა და ბაგრატ მესამის, დავით აღმაშენებლის, თამარისა და გიორგი ბრწყინვალის ტიტულს ატარებდა მეფე აფხაზთა და ქართველთა, რანთა, კახთა და სომეხთა, შარვანშა და შაჰანშა. ასეთი ტიტულატურა მედროვე ბაგრატის ამბიციურობას თუ აკმაყოფილებდა, თორემ რეალურად ის მხოლოდ ქართლსა და იმერეთს განაგებდა. სამცხე ყვარყვარესი იყო. კახეთის ტახტზე უკვე გიორგი მერვეს ძე ალექსანდრე იჯდა, ხოლო აფხაზეთ სამეგრელოსა და გურიას შამადავლე განაგებდა. ზღვისპირა ქალაქების მის ხელში იყო, ხოლო წყაროები ამ მთავარს ბედიანად ან დადიან გურიელად იხსენიებენ. 1470-იანი წლების დასაწყისი იდგა. მიუხედავად დაშლა დანაწევრებისა, ქართული სახელმწიფოები ჯერ კიდევ დამოუკიდებლად გრძნობდნენ თავს. მათ ჯერ კიდევ არ შეხებოდათ მეზობელი იმპერიების აგრესია და ერთმანეთზე მიყოლებული შემოსევები. წყალივით საჭირო იყო გონზე მოსვლა და გაერთიანება, რადგან მაშინდელი მსოფლიოს პოლიტიკური ამინდი ჩვენს ქვეყანას კარგს არაფერს უქადდა. რაც 1471 წელს ანტიოსმალური კოალიციის შექმნა რომის პაპის ინიციატივით მარცხით დამთავრდა, ოსმალეთმა შეუჩერებლად დაიპყრო ტერიტორიები მცირე აზიასა და ევროპაში. ვენეციელებმა, რომლებიც მაშინ აღმოსავლეთის ქვეყნებთან ერთად სამხედრო კავშირს გულგრილად უყურებდნენ და საერთოდ ოსმალებთან დიპლომატიური კეკლუცობის გზას ამჯობინებდნენ, ძიმე შედეგი მოიმკეს. ვენეციის რესპუბლიკა 1463 წელს მარტო ჩაება ბრძოლაში ოსმალეთთან და 1479 წლის 25 იანვარს მისთვის უმძიმესი ზავის პირობებით დაასრულა ეს ომი. ჯერ კიდევ 1470 წელი იდგა, როცა ოსმალებმა იტალიის საზღვრებს სერიოზული საფრთხე შეუქმნეს და ვენეციის მისადგომებთან აიღეს ნეგროპონტი. ვენეციის შეშფოთებულმა სენატმა დიდი საომარი გეგმა შეიმუშავა. ამ გეგმის მიხედვით ბრძოლაში უნდა ჩაბმულიყვნენ სხვა ქვეყნებიც. ოსმალეთის სრული დამარცხებისთვის მარწუხში უნდა მოექციათ და აეღოთ იმპერიის ცენტრალური ნაწილი ანატოლია კონსტანტინეპოლი თურთ. აღმოსავლეთიდან კი ოსმალეთზე შეტევა უნდა განეხორციელებინათ თათარ-მონღოლთა ოქროს ურდოს და ირანს. ზედიზედ 1473 წელს და 74 წელს ირანის მბრძანებელ უზუნ ჰასანთან დელეგაციები გაიგზავნა, ჯერ ჯოზეფატო ბარბაროსა და შემდეგ ამბროჯიო კონდარინის მეთაურობით. უზუნ ჰასანი უარზე იდგა. ოსმალებთან ომებში მას ზედიზედ ჰქონდა ნაწუნები დამარცხებები და ბრძოლის განახლებას არც კი ფიქრობდა. სამაგიეროდ 1473 წელს თურქებთან ომში მარცხით გამწარებული ირანის შაჰი საქართველოს შემოესია და დიდი ნადავლით დაბრუნდა თავრიზში. ლორეში მყარად დამკვიდრებული მისი თურქმანები კი გამუდმებით ესხმოდნენ თავს ქვემო ქართლს. სამეფო ხელისუფლების გარეშე დარჩენილი ქვემო ქართლის გამგებელი ბარათაშვილები გამუდმებულ ბრძოლებში იყვნენ ჩაბმული თურქმანებთან. ჯერ მხოლოდ მათ მამულზე გადიოდა ცეცხლნავთივით შეუსაბამო მომთაბარეთა და მიწათმოქმედთა ორი კულტურის სისხლიანი წინახაზი. დაშლილ დანაწევრებულ საქართველოში მათი ჭირი სხვის ჭირად ითვლებოდა, რადგან ჩვენი ქვეყნის დროით იდგა დრომედროვეთა. საქართველოს ისტორია.